სულიერ ცხოვრებაში რაც უფრო ინტენსიურად ჩაერთვება ადამიანი, თითქოს ხო ყველაფერი კარგია დიდმარხვაში, ხო? ინტენსიურად ერთვება ადამიანი დიდმარხვაში სულიერ ცხოვრებაში, ჩვენ არც მარხვა გვაქვს და მაგრამ აი რაღაცა ხდება ამ დროს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მარხვა მარხვა არ არის და ჩვენი ლოცვა ლოცვა არ არის და ასე შემდეგ, მაინც დიდმარხვაში რაღაც განსაკუთრებული ხდება, ამას ყველა აღიარებს. აბსოლუტურად ყველა აღიარებს, ვისაც შეხება ქონი ეკლესიურ ცხოვრებასთან. რომ რაღაცა ხდება უფრო ინტენსიური, თუ გარეგნულად არა, შიგნით მაინც. ინტენსიურ სულიერ ცხოვრებას ბრძოლა შესაბამისი აქვს. ეს ბრძოლა არ არის აუცილებელი გარეგანი იყოს და ვიღაცები თავში რაღაცას გვირთყობენ. ეს ბრძოლა შინაგანი არის ძალიან ხშირ შემთხვევაში და აი ეფრემასურის ლოცვის დასაწყისი ამას ძალიან კარგად წარმოაჩენს. მათ შორის პირველი ორი სიტყვა: სულსა უქმობისასა და მიმომწვლელობისასა. საერთოდ ეს სიტყვა გამოხატული ამ ორ სიტყვაში ძალიან მძიმეა. უქმობის და მიმომწვლელობის სული. ეს მეორე პირველიდან გამომდინარე. ამაზე ჩვენ მარხვის დასაწყისში ვისაუბრეთ. უქმობის სული, რომელიდანაც აღმოიზრდება ეს მიმომწვლელობა, როცა ადამიანი აი აწყდება ამ სამყაროს კედლებს, როგორც ნადირი გალიაში და არ იცის რა ქნას და რა მოიმოქმედოს და რითი გაერთოს, აქედანვე იბადება სასოწარკვეთილების და დეპრესიის სული და ყველა ის უბედურება მერე, რაც ამას მოყვება. ეს წმინდა წყლის დემონური მდგომარეობაა და რატომ ამბობს ეს დიდი მამა? ეს ხო მისი ლოცვა, ეს ხო თეოდორეს არ დაუწერა ეს ლოცვა დიდმა ეფრემმა, ხო? არც თქვენ დაგიწერათ ეს თვითონ თავის თავს მისი პირადი გამოცდილება, ეს თვითონ ლოცულობდა ასე. ეს სული მას ებრძოდა. და ამიტომაც ამბობს ის სულსა უქმობისასა და მიმომწვლელობისას. და მე თავრობის მოყარება თუდად მოწოლება ეს ადამიანების მიმართ ეს აგრესია, უსიყვარულობა, ეს ყველაფერი მე აქედან იბადება. ადამიანისადმი მრისხანე დამოკიდებულება, რომელიც მკვლელობის ტოლფასია, როგორც უფალი გვასწავლის. ეს ყველაფერი აქედან იბადება, იმიტომ რომ დემონური მდგომარეობა, იმიტომ რომ დემონი მოწყენილი, ეშმაკი მოწყენილია. ეშმაკი სასოწარკვეთილებაშია. ეშმაკი აწყდება აი ამ ჩვენთვის უკიდეგანო, მაგრამ გონიერი არსებისათვის, რომელსაც მარადიული განვითარების პერსპექტივა აქვს, შეზღუდულ არსებობას აწყდება. ეს ადამიანს ისევ დემონური ხიბლია. მე მეცნიერების წინაღმდეგ კი არა ვარ, მაგრამ ადამიანს გონია, რომ ხა დედამიწა უკვე ჯერ ამოწურა, დედამიწაზე მარტო იმდენი საიდუმლოება, მაგრამ დაუშვა. დედამიწა ხა მთვარე მერე, მარსი მერე და ასე შემდეგ და სადაც არ უნდა თქვა გაფრინდი, სადაც არ უნდა გაფრინდე. დედამიწაზე უკეთეს ჯერ ასნახავ. ამაზე ლამაზ დაშვენიერს ასნახავ. ყველგან არის ესე იგი სამგანზომილებიანი სივრცე და დრო და მატერია. სადაც არ უნდა წახვიდე. და მომაკვდინებელი მატერია, მომაკვდინებელი გამოსხივება და საშინელებები, რაც გარეთ ხდება. დედამიწის გარეთ ხდება. სადაც არ უნდა წახვიდე, ხო, ერთი საკანი მეორე საკანში გაცვალე და ასე შემდეგ. და ყველაზე საუკეთესო აქ არის. ამაზე საუკეთესო არაფერი არ არის. ეს არის ილუზია, რომ ადამიანს გონია, რომ გააჭრის და სად გააჭრი. ყველგან ერთდაიგივია, ყველგან ერთდაიგივია. ცუდი. ხოლო ყველაზე კარგი აქ არის, სადაც ვარ. ხოდა ეს დემონური სული ესეთია, მას ჩვენზე მეტი შესაძლებლობები აქვს, მას არც ესე იგი მეცნიერება სჭირდება, არც ესე იგი თანამედროვე ტექნოლოგიები და რაკეტები სჭირდება, მას შეუძლია ყველგან იყოს, ყველგან. და ნახეთ რა გონიერია მიხვედრილი ჩვენგან განსხვავებით. არც მარსზე უნდა ყოფნა, არც თვარეზე, არც მიწის გულში. მას უნდა ყოფნა დედამიწაზე, ზედაპირზე. ჰაერის ცოლებს რო უწოდებს პავლე მოციქული. გასოთ როგორ ეხოწებიან ქრისტეს. ოღონ ქვესკნელში სადღაც ჯოჯოხეთში ოღონ ეს რა არის ჩვენ არ ვიცით. ბოლომდე იქ არ გაგვიშვა. აი ღორებში შეგვიშვა. ოღონ აქ დაგტოვე. ეშმაკს, რომელსაც ყველგან შეუულია, მწეულია, წავიდეს და მარსზე იჯდეს იქ. არც ჰაერი ჭირდება, არც მიზიდულობა, არც ვენერაზე იჯდეს, არც ის მაღალი ტემპერატურა აწუხებს. ყველგან შეუულია იყოს, მაგრამ აქ უნდა. აქ უნდა. აქ არის ყველაზე მაგარი. იმისთვისაც კი, რომელიც არ ჭამს, არ ცვავს და არ ძილი ჭირდება და არაფერი. ამიტომ მანიცის ყველაზე მეტად, რომ დილექში იმყოფება. ეს ემართება სასოწარკვეთილ სულს ადამიანისას, რომელიც გადის ამ სოფლიდან. ეს არის ჯოჯოხეთის დასაწყისი. ის ღმერთს არ იცნობს, ქრისტესთან ურთიერთობა არ აქვს, მაგრამ ამ სამყაროდან ვერსად ვერ გადის, ვერსად, ვერსად, იმიტომ რომ ამ სამყაროს ნაწილია ყოველი ქმნილება.
მათ შორის ადამიანი, ადამიანის ხორცი, ადამიანის სული, ამ სამყაროს ნაწილია, ვერსად ვერ გახვა. არ არსებობს გასას, შენ ხარ ეს, შენ და ეს სამყარო ერთ და იგივე ხარ, იმ გაგებით, რომ მიწიდან ხარ შექმნილი, ვერსად ვერ წახვა. შენი სიცოცხლე უკავშირდება ამ სამყაროს. შენი ყოფიერება, შენი არსებობა მსგავსი ამ სამყაროს ყოფიერებისა და არსებობისა. Ну, ცოტა უფრო ლამაზი და მშვენიერი და მოაზროვნე ხარ, მეტი არაფერი, ვერსად ვერ წახვა. მაგრამ შენ გაქვს სხვა სიცოცხლე, რომელიც არ გააჩნიათ ცხოველებს. აი სუნთქვა, რომელიც ჩაგბერა, როდესაც შექმნა ღმერთმა სამოთხეში. ოღონ ის სუნთქვა, რომელიც ჩაგბერა, რომელიც შენში პოტენციაში არსებობს, შენ იმას შენი ნებით გული უნდა გაუღო და მასში სიცოცხლე ისწავლო, მასში სიცოცხლე და მაშინ ის გაგიყვანს ამ სამყაროდან. და ეს სასოწარკვეთილების, უიმედობის, მოწყენილობის სული და რო იშვება. ეს მიმომწვლელობა, რომ მიაწყდ, მოაწყდები და გასასვლელს ვერსად ვერ ნახულო, აქედან იბადება ყველა ეს უბედურება, ცოდვიანი უბედურებები, რაც იბადება. ყველაფერი იმის გამო, რომ შენ იმ სიცოცხლეს, რომელიც შენშია, იმას არ ცნობ და მასში ყოფნა არ გინდა. ქრისტეში ყოფნა არ გინდა. დაკონკრეტებულია, ჩვენ ზუსტად ვიცით, ის მადლის ჩანასახი, რომელიც ყველა ადამიანში არის, რეალიზდება იმით, რომ იმ მადლის ჩანასახით, საღვთო ენერგიით, ადამიანს აქვს უნარი იცნოს იესო ქრისტე. იესო ქრისტეში ღმერთი დაინახოს, გულისკარები გაუხსნას და მიიღოს მთელი სისავსე საღვთო მადლისა, რომელიც სულიწმინდა ღმერთს მოაქვს. და გახდეს ზეცის მოქალაქე.